ოპოზიციური პარტიების ლიდერებთან შეთანხმებით და მათი საჯარო დასტურით გაიმართება თბილისი მერიოტის წვეულებათა დარბაზში გავლენიანი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ლიდერების შეკრება. იმდენად მაღალი არის ოპოზიციის პოლიტიკური ნდობის ხარისხი დღეს საქართველოში, რომ იგი ვალდებულია პასუხი გასცეს იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაშია. ყველაზე მთავარ საფრთხეს, რასაც წარმოადგენს საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება. კონსერვატორები ვაპირებთ მისვლას ამ ოპოზიციურ შეკრებაზე. მიგვაჩნია, რომ 13 მარტის შემდეგ რეალობა არის შეცვლილი თვითონ პოლიტიკური პარტიებს შორის დამოკიდებულების თვალსაზრისითაც და მიგვაჩნია, რომ უნდა შეწყვიტოს პარტიებმა, პარტიათა ერთმა ნაწილმა ახლა ხელისუფლების წისქვილზე წყლის დასხმა ისევ და მათი ტექსტები, მათი კონიუნქტურის განმახორციელებლები აღარ უნდა იყვნენ. მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი საკითხი იქნება.